საზოგადოებრივ მოძღვრების აჭარის ტელევიზიასა და თავისუფალ ჟურნალისტთა სახლის ერთობლივი პროექტის სიტყვის თავისუფლების მხარდაჭერა გრძელდება და ნინო დიდმანიძე სოფელ მარადიჩი პირველადი და ჩანდაცვის სისტემაში არსებულ პრობლემებს გაგვაცნობს, რომელიც უკვე შენთან სტუმრად არის ნინო მოგზანდე. შეგიძლია მოხვიდე ნინო აბზანდე და დღეს შენი სიუჟეტის შესახებ ვისაუბროთ. პირველ რიგში საღამო მშვიდობისა. მოგესალმები ნინო, როგორც ვიცით შენი ყავი სოფელ მარადიჩი და საინტერესო რა სიტუაცია დაგხვდა, რას ამბობენ ზოგადად რას ამბობს მოსახლეობა. შედარებით გაუმჯობესებული მდგომარეობა გამარება სხვა სოფლებთან შედარებით, მაგრამ იყო პრობლემები, რიგი პრობლემები, რომლებიც დღემდე გადაუჭრელი რჩება, მათ შორის იყო სტერილიზატორის აპარატი, რომელიც გაფუჭებულია და 4 წელია დოია და ვერ იყენებენ და ჭრილობას ვერ ამუშავებენ, რადგან არა აქვთ ამისთვის მზადყოფნაში არ არიან ეგრე გამოდის, არ აქვს გათბობა, კონდიცირება და რა თქმა უნდა იყო რიგი წამლები, რომლებიც უშუალოდ არ იყო ექიმის კალათაში გათვლილი. ნინო, საინტერესოა პირველადი სამედიცინო პუნქტის ფუნქციონირების მნიშვნელობის შესახებაც გვითხრა, თემისთვის ამდენ მნიშვნელოვანი რომ გამართული იყოს ეს დაწესებულება, რომელზეც ჩვენ საუბრობ. Да, ზოგადად როგორ არის ინფრასტრუქტურა, როგორ გამოიყურება შენობა თუ არის ნორმალურ მდგომარეობაში, სადაც შეიძლება პაციენტი მივიდეს. ინფრასტრუქტურა კარგად არის განვითარებული, ნუ შენობა კარგ მდგომარეობაში, მაგრამ არასტანდარტულია. დაახლოებით 2 ოთახია, რომელიც ძალიან პატარაა, არ არის ხელმისაწვდომი ზოგი რაღაცები, ყველაფერი გამოსწორებადია, მაგრამ უშუალოდ ამ პრობლემასთან დაკავშირებით ყველაზე მთავარი რაც გამოუკვეთი აქ და აქ ვნახე ჩემს სოფელში, რომელიც ყველაზე მთავარი იყო, იყო წამლების არარსებობა და იყო კიდევ მანქანების. ნინო, ბოლო კითხვასაც დაგიშვა და ჩვენ შეგვიძლია სიუჟეტი ვნახოთ. საინტერესოა, ვის კომენტარებს მოვისმენთ სიუჟეტში, ვინ ჩაწერე შენ და მე შეგვიძლია დავაანონსოთ უკვე სიუჟეტი. სიუჟეტში თქვენ ნახავთ რუსოდან სალუქვაძის და ზვიად ხალვაშის კომენტარებს, რომლებიც ისინი თვითონ ისაუბრებენ, მაგრამ სანამ დაიწყებდნენ, მინდა თქვა, რომ ზვიად ხალვაშის თქმით, სოფელ მარადიც აუცილებლად გადაიცემა ერთი ავტომანქანა და აუცილებლად თვალს ვადევნებს შემდეგ მოვლენებს. დავაკვირდებით სოფელ მარადიჩში რამდენად იქნება ეს პრობლემა გადაჭრილი, იმიტომ რომ სოფელს რამდენად ჭირდება ერთი სამედიცინო ავტომობილი. რა თქმა უნდა, ჯანმრთელობა უპირველეს ყოვლისა ადამიანის სიცოცხლის დაფასება პატივისცემა. ჩვენ ვნახოთ ნინო დიდმაინძის მიერ მომზადებული სიუჟეტი, რომელიც პროექტ სიტყვის თავისუფლების მხარდაჭერის მონაწილეა. ჩვენ ამით გემშვიდობებით გიტოვებთ სიუჟეტს, კარგად ბრძანდებოდეთ და შეხვდებით ერთმანეთს 2 შაბათს ზუსტად 20 საათზე. ბედნიერ უქმეებს გისურვებთ. მადლობთ რომ გიყურეთ. ეხლა კი ნახეთ ნინო დიდმაინძის სიუჟეტი. დროებით. რა გაწუხებს? დილით რაღაც გულისფრიალი ვიგრძენი. სოფელ მარადიდის მცხოვრებლები ამ და სხვა ჩივილებით სამედიცინო პუნქტს ხშირად აკითხავენ. სამუშაო საათების განმავლობაში პირველადი დახმარების მისაღებად ადგილზე 10-მდე პაციენტი მიდის. ამდენივე კი ექიმს ბინაზე იძახებს. პუნქტში მოვდივარ, წირაში ერთხელ არის შემთხვევა, ორჯერ მოვდივარ. ნერვის გაზომვის გარდა გადასხმებს ვიკეთებ. ყოფილა შემთხვევა, ქალბატონი იყო ძაბლავეთში, გადასხმას აკეთებ და ჩამოვიდა, შემდეგ მე გამიკეთა გადასხმა. და ეს მინიმუმ ჩემი დარეკვიდან საათნახევარში დაუსრულა თუ არა, ეგრევე მომიტო. ლოდინი მომიწია, მაგრამ რა ვყოთ რო ესეა. სწორედ აქედან იწყება პრობლემები. გამოძახება გვაქვს უბანში ბევრი, მძიმე ავტოფებ და მივდივართ ავტობუსით. მივდივართ ხან პაციენტი გვაკითხავს და მივდივართ იმით. და მე ფეხით ავდივარ ცივი სოფელში. მეტრო თოვში ავსულვარ ფეხით რამდენჯერ. სოფლის სამედიცინო პუნქტს, სადაც ერთშენობაში ამბულატორია და თემის სამედიცინო პუნქტი ერთადაა განთავსებული, მხოლოდ ერთი ავტომანქანა ყავს. საჭიროების შემთხვევაში მოსახლეობას გაერთიანებული ძალებით ემსახურება ამ 2 დაწესებულების მედპერსონალი. თუმცა ინდივიდუალურად მოხმარებისთვის არის გათვლილი ეგრეთ წოდებული ექიმების მედიკამენტების კალათა. სუპრასტინი გვაქვს, ვალიდოლი გვაქვს, ანალგინი გვაქვს, პარაცეტამოლი გვაქვს. ყოველ 2 თვეში, ყოველ 3 თვეში გვაძლევენ ამ წაბლებს. როგორც აღმოჩნდა, აქაც პრობლემებია. მიუხედავად იმისა, რომ მედიკამენტების კალათა ყოველ 2 თვეში ახლდება, რიგი დასახელების წამლების შეძენა ექიმებს თავად უწევთ. პირველ დახმარების ყველაფერი გვაქვს, ერთი არ გვაქვს პირველ დახმარების მაგნეზია, გვინდა რომ წენევა აქვს 230 მაგალთა და ინსულტია ამ მომენტში მაგნეზია. ზატო არ გვაქვს. არ გვაძლევენ მაგე.
და ჩვენ თანხით ყიდულით. არ შეიძლება უბანზეო და მაგრამ გამოვალ მდგომარეობაში უნდა გავუკეთოთ. რაც აქვს ახლა მე მაყოფილი ვარ, მაგრამ მინდა რომ უფრო მეტი იყოს ახლა, რადგან სოფელი არის ქალაქთან დაშორებით. მინდა უფრო მეტი იყოს, გამაყუჩებელი იქნება თუ რაიმე დახმარება ნემსი იქნება თუ რაც ხა იქნება. მინდა რომ ყველაფერი იყოს, ყველას დაეხმაროს სოფლის პუნქტმა. საჭიროა რომ დაეხმარონ პუნქტს. Წამლებზე იყო შემთხვევა, რომ ხან ქონდათ, ხან არ ქონდათ. Სოფლის ექიმებს სხვა პრობლემებთან გამკლავებაც თავად უხდებათ. მიუხედავად იმისა, რომ შენობა იაპონიის მთავრობის ფინანსური მხარდაჭერით და თითქოს სტანდარტების დაცვით არის აშენებული, სამუშაო პირობები სრულიად არასტანდარტულია. Кам самтарში რო სიცივე გვაქვს და გათბობის პრობლემა გვაქვს. რა ეჯერ მოგვიგვარა გამგეობა მხან არა სამთავრობო, მაგრამ ისევ პრობლემად რჩება. ჩვენ აქ სამთარში ძალიან გცირა და ვიყინებ. ეს არ მუშაობს სამწუხაროდ. არ გვაქვს კიდე რა იცით ინტერნეტი არ გვაქვს და არ გვაქვს საშუალება იმის რომ ვიმუშაოთ კომპიუტერულ სისტემაში. ჩვენთან ყველაფერი კომპიუტერული სისტემით ხდება გადაცემა ინფორმაციების. ეს ვერ მოვაგვარეთ, არ გვაქვს და გვეუბნებიან თქვენ ფიზიკური პირები ხართ და თქვენ თვითონ გადაწყვეტეთ და გადაჭერეთ ეს პრობლემა. Სოფლის სამედიცინო პუნქტში სათანადო პირობების შესაქმნელად ერთდროულად რამდენიმე უწყება უნდა ზრუნავდეს. სოფლის ექიმის პროგრამის განმახორციელებელი სოციალური მომსახურების სააგენტოა, ხელფასების ნაწილს ექიმებს და ექნებს ჯანდაცვის სამინისტრო უხდის, ხოლო სამუშაო პირობების უზრუნველ საყოფად მუნიციპალიტეტში სპეციალური აიპებია შექმნილი. ამ ეტაპზე მუნიციპალიტეტის ფუნქცია არის მათი ტექნიკური უზრუნველყოფა. პირობების შექმნა ნაწილობრივ გადასახადებს ვიხდით მათ სასარგებლოდ. თუ გაგრილების სისტემების დაყენება შედის თქვენს ფუნქციებში? არ შედის ამ ეტაპისთვის ჩვენს ფუნქციებში და ასევე გვაქვს ექიმის, ეგრეთ წოდებული ექიმის ჩანთა. რაც შეეხება აი ამ პირობებს და სტანდარტებს, არის რიგი ამბულატორიები, სადაც დაგეთანხმებით რომ არის რაღაც ნაწილში დღევანდელ პირობებთან შედარებით შეუსაბამო სიტუაცია. ხუთი ავტოსატრანსპორტო საშუალება დგას, რომელიც დღე-დღეზე გადაეცემა რამოდენიმე პირველადი ჯანდაცვის პუნქტს. მარადიც გადავცემთ, მიმდინარეობს შესწავლა და მუნიციპალიტეტი გეგმავს სამედიცინო აღჭურვილობის შეძენასაც. სოციალური მომსახურების სააგენტოში ამბობენ, რომ ექიმებისთვის გადაცემული 650, ხოლო ექთნებისთვის 455 ლარი სახელფასო ანაზღაურების გარდა პროგრამის განმახორციელებელ საჭირო თანხასაც მოიცავს. ეს არის პროგრამის განსახორციელებელი თანხა, რომელსაც ჩვენ უხდით მათ და თუ კი რამე სჭირდებათ, ამ თანხიდან უნდა გაიღონ. ეს არნიშნავს, რომ მათ თანხებს გაიღებენ. მეორეც კიდე მინდა აღნიშნო, რომ მედიკამენტებით უზრუნველყოფა მხოლოდ აჭარის რეგიონში ხდება. საქართველოს სხვა რეგიონში ექიმები იმ 650 ლარით და ექთნები 450 ლარით ახერხებენ აბსოლუტურად უზრუნველყონ ყველა ის საჭიროება, რომელიც უდგათ მათ ამ პროგრამის მიწოდებისათვის. ელექტროღუმელი არ არის იმ ღირებულების, რომ იმ სოფლის ექიმის პროგრამით გათვალისწინებული ხარჯებიდან მისი შეძენა ერთჯერადად ვერ მოახერხოს ამ პიროვნებებმა, ფიზიკურ პირებმა, რომლებმაც გამოთქვეს სურვილი და თანხმობა, რომ განახორციელებდნენ ამ პირობებით ამ პირველადი ჯანდაცვის მიწოდებას სოფლის მოსახლეობისთვის. რაც ეხება მედიკამენტებს, რა უნდა იდოს საექიმო კალათაში, გადაწყვეტილებას ექიმთა ასოციაცია იღებს და სავარაუდოდ ექიმების მიერ აუცილებელ პრეპარატად დასახელებული მაგნეზია უახლოეს მომავალშიც ვერ მოხდება.